შეიცვალა ქვეყანაში მას შემდეგ, რაც ახალი სავიზო რეგულაციები ძალაში შევიდა. 1 სექტემბრიდან ამოქმედებული ცვლილებებით საქართველოში უვიზოდ მყოფ მოქალაქეებს დროებითი ბინადრობის მიღების ვალდებულება დაეკისრათ. აღმოჩნდა, რომ ასეთი უფლება უცხო ქვეყნის 1321 მოქალაქემ უკვე მიიღო. თამარ ტომარაძე ამბობს, რა მოუტანა ქვეყანას გამკაცრებულმა სავიზო რეგულაციებმა. სავიზო რეჟიმის გამკაცრების პარალელურად იუსტიციის სახლში ბინადრობის მოპოვების მსურველთა რიცხვმა იმატა. იმ ქვეყნების მოქალაქეები, ვისაც აქამდე საქართველოში ყოფნისთვის ვიზა არ სჭირდებოდათ, დღეს უკვე ვალდებულები არიან ბინადრობის უფლება მოიპოვონ. სტუდენტი ვარ და მოწმობაც მოვიტანე. პასუხი 10 დღეში იქნება და გავიგებ მომცემენ თუ არა საქართველოში ცხოვრების დროებით ნებართვას. საქართველოში ცხოვრების დროებითი ნებართვა მიმდინარე წლის სექტემბერში 1321 მოქალაქეზე გაიცა. გასული წლის ანალოგიურ პერიოდში კი მხოლოდ 330 დაკმაყოფილდა. ეს რიცხვები იმ ადამიანთა სტატისტიკას ასახავს, ვინც საქართველოში აქამდეც იმყოფებოდა და ახლა აქ ცხოვრების გაგრძელების სურვილი აქვთ. რაც შეეხება მათ, ვინც საქართველოში ჩამოსვლას გეგმავს, ახალი რეგულაციით ისინი ვალდებულები ხდებიან ვიზა მათსავე სამშობლოში არსებულ საქართველოს საკონსულოში მოიპოვონ. თუ უცხოელი მოდის საქართველოში სასწავლებლად, მოდის სამუშაოდ, მოდის ოჯახის გაერთიანების მიზნით, მან უნდა მოიპოვოს შესაბამისი კატეგორიის ვიზა. ვიზით გათვალისწინებული ვადის ამოწურვის შემდეგ უცხო ქვეყნის მოქალაქეს საშუალება ეძლევა ქვეყანაში ყოფნის ხანგრძლივობა გაიგრძელოს. ამისთვის იუსტიციის სახლში შესაბამისი დოკუმენტები უნდა წარადგინოს. მაგალითად, შეუძლია წარმოადგინოს სამეწარმეო ან შრომითი საქმიანობის განხორციელების დამადასტურებელი დოკუმენტი, საქართველოში ინვესტიციის განხორციელების დამადასტურებელი დოკუმენტი, ასევე ავტორიზებული სასწავლო დაწესებულებიდან ცნობა. დოკუმენტების ნუსხა დიდია, მათი მოპოვება კი დროს მოითხოვს. ექსპერტი ეკონომიკურ საკითხებში ვარაუდობს, რომ ამ პროცედურების გავლას ბევრი უცხოელი თავს აარიდებს და შესაბამისად საქართველოს ნაცვლად სხვა ქვეყანაში წავა. როდესაც საუბრობთ პოტენციურ ინვესტორებზე ან ტურისტებზე, რომლებსაც ქვეყანაში შემოაქვთ კაპიტალი, აი მათთვის ამის გართულება, გადაადგილების გართულება, კაპიტალის მოძრაობის გართულება არის პრობლემური. გამკაცრებული სავიზო რეჟიმი 1 სექტემბრიდან ამოქმედა. ახალი კანონმდებლობით უვიზო მიმოსვლა 24 ქვეყანასთან გაუქმდა.